კვალიფიციურად დაგეგმილი და სწორაწარმართული მკურნალობა ბავშვის ჯანმრთელი მომავლის მთავარი გარანტია. ყოველ ხუთშაბათს რადიო იმედის დილის არხის პირდაპირ ეთერში თქვენს განკარგულებაში კლინიკა მზიური მედის ექიმები იქნებიან. რადიო იმედზე ჯანმრთელობაზე ზრუნვა დილიდან იწყება. ყოველ ხუთშაბათს 11-დან 12 საათამდე ჯანმრთელი დილა მზიური მედთან ერთად. გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას. ბრუნდებით პირდაპირ ეთერში 11 საათი 24 წუთი გახლავთ და ახლა ჯანმრთელი დილის დღეა რადიო იმედის პირდაპირ ეთერში მზიური მედის და რადიო იმედის ერთობლივი პროექტი გახლავთ და სწორედ მის პარალელში ჩვენ ახლა საშუალება გვაქვს რომ გავესაუბროთ პედიატრს, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორს ქალბატონ ინგა მამუჩაშვილს და ვისაუბროთ რა თქმა უნდა ჩვენთვის ყველაზე ისევ სამედიცინო თვალსაზრისით და არა მხოლოდ მნიშვნელოვან საკითხებზე როგორიც არის ეპიდემიური მდგომარეობა, ვაქცინის მოლოდინი და ის ვაქცინა, რომელიც უკვე ნაცნობია და ბევრი კითხვა უნდა გავიკეთოთ თუ არა გრიპის ვაქცინა ახლა. მოკლედ ამ კითხებზე ვეცდებით პასუხების მიღებას. ქალბატონო ინგა, მოგესალმებით დილამშვიდობისა. მოგესალმებით დილამშვიდობის ჯანმრთელ დილეს ჯანმრთელ დებენიერ პრესის სურათ ყოველ. მადლობა, თქვენც ასევე მადლობა რომ გვერთვებით პირდაპირ ეთერში. ქალბატონო ინგა, პირველ რიგში თუ შეგიძლია თქვენი სუბიექტური მოსაზრება, შეხედულება, ანალიზი თქვენთვის როგორც ექიმისთვის ხელთ არსებული ინფორმაციიდან გამომდინარე კვენში პირადად როგორია ის ოპტიმიზმი, რომლითაც ასე განისწავლა ფაქტობრივად სოფლიო და ახლობით 4-3 დღის წინ, როდესაც პირველად ასე ხმამაღლა გაკეთდა განცხადება ვირუსის მაისისთვის უკვე გავრცელება შეჩერებასთან დაკავშირებით იმ ვაქცინის წყალობით და მედიცინის იმ გადაწყვეტილების წყალობით, რომელიც დადასტურდა შტატებში მიმდინარეობს მესამე დასკვნითი ფაზა და შემდეგ უკვე ჯანმოს განცხადებაც კი იყო, რაც ადრე არც ერთხელ არ ყოფილა მსგავსი ინფორმაციების გავრცელების შემთხვევაში. თქვენი მოლოდინი და დამოკიდებულება როგორია ვაქცინის, კორონავირუსის ვაქცინის შესაძლო მაისისთვის უკვე გამონათებასთან დაკავშირებით? დიახ, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მინდა ყოველთვის ოპტიმისტურად ვარ განწყობილი და მაქვს იმის იმედი, რომ ჩვენ ძალიან ბევრი ეპიდემიები დავამარცხეთ და რა თქმა უნდა კორონავირუსის ეპიდემიასაც დავამარცხებთ. ამის იმედში, რომ გაჩნდა იმედი ვაქცინასთან დაკავშირებით, სერიოზული იმედი, რამოდენიმე დღის წინ მართლა ზეიმობდით ყველა ამასთან დაკავშირებით. ეს არის Pfizer Biotech-ის ერთობლივი ვაქცინა, რომელიც კორონავირუსის პრევენციას წარმოადგენს გარკვეულწილად, მაგრამ მე ჯერ არ შემიძლია ვთქვა დადასტურებით, ვინაიდან არ ვიცით ჯერ გრძელვადიანი პროგნოზები ამასთან დაკავშირებით. მომავალში რა გამოიწვევს ეს ვაქცინა, როგორი მოქმედებს ორგანიზმზე და ჩვენ უფრო არქმაუნდა ექიმები უფრო დაწვრილებით ინფორმაციას ველოდებით ამასთან დაკავშირებით. ჯერჯერობით ცნობილია, რომ ეს არის ეგრეთ წოდებული მოლეკულური ინსტრუქცია, რომელიც ადამიანის ორგანიზმში შედის. ვაქცინა უსაფრთხოა ქვე მინდა დავამატო, მოლეკულური ინსტრუქცია, რომელიც ორგანიზმს აიძულებს, რომ ვირუსის ნაწილაკის მსგავსი ცილა გამოიწვევს. შაოს ან მაგალითად როგორიც არის spike proteini აი ვირუსის აი ესეთი ცილა გამოიმუშავოს ჯერ ორგანიზმა ვირუსის მსგავსი ცილა და შემდეგ იმუნიტეტი უკვე მის მიმართ. აი ესეთი მოქმედება ექნება ამ ვაქცინას. ვაქცინა არის მესამე ფაზაში, კვლევის მესამე ფაზაში და ჯერჯერობით 90% ანი გამართლება აქვს ამ ვირუსს, გვერდითი მოვლენებით ჯერჯერობით დადასტურებული არ არის, მაგრამ ხომ გეუბნებით, მე როგორც პედიატრი განსაკუთრებით ფრთხილი ვარ ბავშვებთან მიმართებაში და ამიტომ ვამბობ, რომ მე მჭირდება ცოტა უფრო გრძელვადიანი პროგნოზი. როგორი იქნება ამ ვაქცინის მოქმედება გრძელვადიანი ეს პერსპექტივით რა ვაქცინის. მაგრამ იმედია, რომ რა თქმა უნდა ყველაფერს აქვს დასაწყისი და დასასრული. იმედია, რომ შეიქმნება და იქნება ალბათ უსაფრთხო ვაქცინა. ამას განსაკუთრებით აი ეს კვლევის ბოლო მესამე ფაზა დადებს ამ შედეგებს და ამის მიხედვით ჩვენ რა თქმა უნდა უკვე გვექნება ძალიან საიმედო სიტუაცია. მე ისედაც ვფიქრობ, რომ თანდათან ვირუსის დასუსტება ამასობაში და აღარ იქნება ისეთი აქტიური ადამიანის ორგანიზმის თანდათან იმუშავებს იმუნიტეტს ჩდება რაღაც იმუნოლოგიური მეხსიერება, ვინაიდან ჩვენ 4 კორონავირუსის შტამი გვაქვს ყოველწლიურად, რომელსაც თითოეული ადამიანი
გადაიტანს როგორც ჩვეულებრივი მარტივი გაციება და ფიქრობთ რომ რაღაცის გავსი გენომში არის და ამიტომ რაღაცა გარკვეულწილად აი ჩვენ ბავშვებს განსაკუთრებით ვინაიდან ისინი ხშირად დავადობენ ამ მოთხის დამით კორონავირუსის აქვთ რაღაცა გარკვეულწილად გამომუშავებული უკვე იმუნიტეტი ამიტომ შესაბამისად ბავშვები შედარებით უფრო მარტივად იტანენ ამ ვირუსს და გარდა ამისა მათ აი ACE ცილის აი ამ ცილის რომელსაც ეკორება აი ეს ვირუსი ორგანიზმში შესვლისას და აი ამ მისი მეშვეობით გადადის ეს არის ACE რეცეპტორები ეს რეცეპტორები ბავშვებს ნაკლებად აქვთ განვითარებული და აქედან გამომდინარე ბავშვებს შედარებით მარტივად ბავშვებს შედარებით მარტივად მიმდინარეობს ეს ვირუსული ინფექცია COVID-19 თუმცა არის რა თქმა უნდა COVID-19-ის რთული ფორმებიც ბავშვებში ჰქონდა და მინდა თქვა რომ არც ერთ შემთხვევაში მშობლებმა დამოუკიდებლად არ უნდა გადაწყვიტონ ბინაზე არ უნდა გადაწყვიტონ თვითონ აუცილებლად უნდა იყვნენ კონტაქტში ნებისმიერი ვირუსული ინფექციის შემთხვევაში წელს განსაკუთრებით ექიმთან იმიტომ რომ არ გამოგვჩეს საყურადღებო სიმპტომები ამიტომ საშიში არაფერია საპანიკო არაფერია დღეს ნებისმიერი ვირუსული ინფექცია უნდა განიხილებოდეს უკვე როგორც შესაძლო COVID ინფექცია იმიტომ რომ ჩვენ აღარ გვაქვს კლასტერები კოლეგა მიიღო ისეთი უკვე მასიური ხასიათი და უნდა მიუდგეთ როგორც COVID ინფექცია შესაბამისად მართლა COVID ინფექციის ბინის პირობებში არის ჩვეულებრივი ისეთივე როგორც ჩვეულებრივი ვირუსული ინფექციის პირობებში მაგრამ სასურველია რაღაცა განსაკუთრებული ნიშნების გამოვლენის შემთხვევაში კონტაქტში ვიყოთ ყოველთვის ჩვენს პირად ექიმთან გასაგებია ჩვენ ვისაუბრეთ ახლა საუბარი დავიწყეთ იმ ვაქცინის შესახებ რომლის დადასტურებულად ლეგიტიმურად აღიარებულად მასობრივად გავრცელების შესაძლებლობაზე ვისაუბრეთ უკვე გაზაფხულისთვის თუმცა სანამ ეს ასე ვთქვათ საბოლოოდ დადასტურდება მანამდე ქალბატონო ინგა სათანადო მედიცინას აქ გრიპის ვაქცინა რომ ერთგვარი პრევენციული მექანიზმი ასე ვთქვათ არსებობს ლეგალური ლეგიტიმური და ძალიან ბევრი კითხვა არსებობს დღეს იმასთან დაკავშირებით და ბევრი მოსაზრება გავრცელდა რომ კარგია ახლა ამ ვაქცინის გაკეთება მითუმეტეს პანდემიის პერიოდში მოკლედ მცირე სარეკლამო პაუზის შემდეგ თქვენგან საინტერესო იქნებოდა განმარტება და თქვენი დამოკიდებულება ამ ვაქცინის აუცილებლობასთან მის შესაძლებლობასთან და მის შესაძლებლობასთან მიმართებაში. კვალიფიციურად დაგეგმილი და სწორაწარმართული მკურნალობა ბავშვის ჯანმრთელი მომავლის მთავარი გარანტია. ყოველ ხუთშაბათს რადიო იმედის დილის არხის პირდაპირ ეთერში თქვენს განკარგულებაში კლინიკა მზიური მედის ექიმები იქნებიან. რადიო იმედზე ჯანმრთელობაზე ზრუნვა დილიდან იწყება. ყოველ ხუთშაბათს 11-დან 12 საათამდე ჯანმრთელი დილა მზიური მედთან ერთად. ბრუნდებით პირდაპირ ეთერში 11 საათი 34 წუთი გახლავთ და კიდევ ერთხელ შეგახსენოთ რომ ეს გახლავთ რადიო იმედისა და მზიური იმედის ერთობლივი პროექტი და სწორედ ამ პროექტის ფარგლებში განვაგრძოთ პირდაპირ ეთერში დიალოგს პედიატრთან მედიცინის მეცნიერებთან და დოქტორთან ქალბატონ ინგა მამუჩაშვილთან მასთან ერთად ჩვენი ჩართვის პირველ ნაწილში ვისაუბრეთ COVID ვაქცინის შესაძლო გამოჩენაზე უკვე იმ წლის დასაწყისიდან გაზაფხულისკენ რაზეც იყო რამდენიმე დღის წინ საუბარი ახლა კი უკვე კარგად ნაცნობი სამედიცინო სპეციალისტებისთვის და ასე ვთქვათ დადასტურებული ვაქცინის შესახებ ვისაუბრეთ რომელიც გრიპის ვაქცინის სახელით არის ჩვენთვის ცნობილი და ახლა როდესაც პანდემია არაერთხელ არის და ძალიან ხშირად გვესმის მოწოდება რომ საჭიროა მისი გამოყენება თუმცა საზოგადოებაში არის კითხვები რამდენად საჭიროა რამდენად გამომადგენელი და რამდენად დაგვიცავს იგი იგივე COVID ინფიცირებისგან აი ამ თემებზე შეგიძლიათ ქალბატონო ინგა გაგვცეთ თქვენი პასუხი და ახლა ჩვენს ამ ნაწილში დიალოგიზა ვისაუბროთ ამ კითხვაზე პასუხი თუ შეგიძლიათ გაგვეცით უფრო ზრდასრულებზე და რის ჯგუფებზე და შემდეგ უკვე თქვენ სპეციფიკამდე დავალთ და ბავშვებზე ამ თემაზე ცოტა ბოლოსკენ განვაგრძოთ დიალოგი კიბეთანა გრიპის სეზონი პრაქტიკულად იწყება საქართველოში ყოველ აი სადღაც ესე ნოემბრის ბოლოდან და განსაკუთრებით აქტივაცია ხდება ხოლმე მისი იანურის თვეში გრიპის ვაქცინას ჩვენ პრაქტიკულად ყოველ წელს ვაკეთებთ და ვუკეთებთ რეკომენდაციას იმიტომ რომ ნამდვილად გამოცდილი ვაქცინაა და ის ყოველწლიურად
იქნება იმ პერიოდში, იმ წელიწადში აქტივირებული შტამების გათვლით მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ. ამიტომ პრაქტიკულად 100%-იანი დაცვა არ არსებობს, მაგრამ ძალიან დიდი პროცენტით იცავს ჩვენ ბავშვებს და მოზრდილებსაც გრიპის ვირუსი, გრიპის ვაქცინა. მოგეხსენებათ, რომ გრიპის გამომწვევი რამოდენიმე ვირუსი არსებობს, ეს არის A, B და C ვირუსები. A შედარებით რთულია და აქედან გამომდინარე ჩვენ აი როგორც არის ღორის გრიპი, ფრინველის გრიპი, როდესაც იყო, ეს არის ძირითადად A გრიპის ვირუსი, ინფლუენსა A, და ჩვენ გრიპის ვაქცინაში, რომელიც ყოველ წელს გვაქვს ხოლმე, გვაქვს სამვალენტიანი ეგრეთ წოდებული ინფლუვაკი და ოთხვალენტიანი ვაქსი გრიპი, რომელიც შეიცავს განსხვავება მათ შორის. სამვალენტიანში არის სამი შტამი, ორი შტამი A ვირუსის და ერთი შტამი B ვირუსის. ხოლო ოთხ კომპონენტიანში არის ორი შტამი A ვირუსის და ორი შტამი B ვირუსის. ფაქტიკულად ჩვენ ძირითადად უფრო გვინდა დაცვა A ვირუსისგან, იმიტომ რომ B შედარებით მარტივად მიმდინარეობს. და ეს A ვირუსის შტამები შედის როგორც სამ კომპონენტიანში, ასევე ოთხ კომპონენტიანში და პრაქტიკულად ამ ხრივ თუ აქცილები არიან ადამიანები სამ კომპონენტიანით, ძალიან ხშირად მეკითხებიან, რომ სამ კომპონენტიანი თუ არც აცილიო, რომელიც აი დასაწყისში იყო, ხა ჩვენთან ჯერ სამ ვალენტიანი შემოვიდა, შემდეგ შემოვიდა უკვე ოთხ ვალენტიანი და ზოგიერთ აქცესში შეკითხვა, რომ ვაიმე რამე ხომარ დავაშავეთ სამ კომპონენტიანით, რომ ავიცერით. არავითარ შემთხვევაში დაცვა აბსოლუტურად ერთნაირი იქნება აგრიპისგან. აგრიპი, ეს არის ის გრიპი, რომელსაც ყველაზე მეტი გვეშინია. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არის აი ღორის გრიპი, საზოგადოებაში ცნობილი ამ სახელწოდებით. ნუ გრიპი, ეს არის როგორც მოგეხსენებათ, ყველაზე უფრო საშიში ვირუსი ვირუსებს შორის, რომელსაც ახასიათებს გართულებები, ამ ხრივ არის საშიში. თუ დავშვათ გართულ და შეიძლება მან გამოიწვიოს ისეთი დაავადებები, გართულებები, როგორიც არის პნევმონია, ენცეფალიტები, მენინგიტები და ასე შემდეგ. ამიტომ გრიპის პრევენციას ყოველთვის გახდენთ და განსაკუთრებით წელს 2020-2021 ჩელების გრიპის ვაქცინით, იმიტომ რომ არ მოხდეს თანხვედრა COVID ინფექციასთან, კორონავირუსთან. თანხვედრა შესაძლებელია, იმიტომ რომ ამ პერიოდში, რა თქმა უნდა, კორონავირუსი თავისი აქტივაციის პიკს ახდენს საქართველოში. და ეს თანხვედრა შესაძლოა მოხდეს და ამ თანხვედრის შედეგად, რა თქმა უნდა, ჩვენ გვექნება სერიოზული გართულებები. ამიტომ ვინაიდან გვაქვს გრიპის ვაქცინა და შეგვიძლია რომ ვაქცინირება მოახდინოთ მოსახლეობის და მოვიცვათ ძალიან დიდი პროცენტი რისკის ჯგუფებს პრაქტიკულად მთლიანად მოვიცავთ, ჩვენ რა თქმა უნდა გრიპისგან მაინც ვიქნებით დაცული და გართულებებისგან შედარებით დაცულები ვიქნებით. იმიტომ რომ COVID ვირუსი, COVID ინფექცია უფრო სწორედ და გრიპის ვირუსი შეიძლება აბსოლუტურად ერთნაირი კლინიკით მიმდინარეობდეს და დიფერენცირება იყოს, რა თქმა უნდა, კვლევების შესაბამისად შეიძლება იყოს შეცდომაში შემყვანი. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ყველას მოგუწოდებ, რომ აიცრან, აი გუშინ მაგალითად მზიური მეჩი დაახლოებით 155% აიცრა მაგალითად გრიპზე და მე მივესალმები ადამიანების ასეთ აქტივაციასაც, იმიტომ რომ ეს არის აბსოლუტურად უსაფრთხო ვაქცინები, ეს არის ინაქტივირებული ვაქცინები, რომლებიც არანაირ გართულებას, გვერდით მოვლენებს არ იწვევს და ძალიან კარგად გადაიტანება ამ ტანობა მისი და იმუნური პასუხი ძალიან კარგია და ნამდვილად იმ ბავშვებსაც კი, ვისაც აი ამ ვაქცინაციის ფონზე დაემართათ გრიპი, ძალიან მარტივად იოლად გადაიტანეს ეს წინათლების მონაცემებით. გასაგები, ანუ ლოგიკურად მივედით თქვენ სპეციფიკამდე, როგორც პედიატრი ამ შემთხვევაში ბავშვებისთვისაც იგივენაირი არსებობს გრიპის ვაქცინა, როგორც ზრდასრულებისთვის, ну, გასაგები ალბათ დოზირებაში იქნება სხვაობა, მაგრამ სპეციფიური განსხვავება არ არის, ხო? ესეთ განსაკუთრებული სხვა. უბრალოდ არანაირი, აბსოლუტურად, უბრალოდ 6 თვემდე ასაკის ბავშვები არ იქნებიან. ბავშვები იქნებიან 6 თვის ასაკიდან 3 თვემდე ასაკამდე, მათ უკეთდებათ, ეს არის უნიფიცირებული, უკვე დოზირებული ვაქცინა, რომელიც კრიცში აღებული, მოთავსებულია ყუთში, ოღონდ მას აქვს თავისი შენახვის წესები. ამიტომ, რა თქმა უნდა, ჯობია პაციენტებმა კლინიკის, ბავშვებმა კლინიკის და ყველა
ზოგადად კლინიკის პირობებში გაიკეთოს ეს ვაქცინა, ამბულატორულ პირობებში გაიკეთონ ეს ვაქცინები. 6 თვიდან 3 თვამდე კეთდება ნახევარი დოზა, ხოლო 3 თვიდან ჩვეულებრივად ერთი დოზა, ისევე როგორც მოზრდილებს. და ყველაზე მთავარი ის არის, რომ აი რა არის გარკვეული რეკომენდაციები ჯანმოს მიერ, რომ თუ ბავშვი პირველად იჩრება, მას დაახლოებით 1 თვის შემდეგ განმეორებითი ვაქცინაცია ჭირდება. მაგრამ აქვე მინდა ვთქვა, რომ თუ ეს ვერ მოხერხდა, ამაზე მშობლები ვიდარდებენ, იმიტომ რომ 6 თვის განმავლობაში მყარი იმუნური პასუხია, ხოლო შემდეგ 1 წლამდე გარკვეული იმუნოლოგიური მეხსიერება ამ ვირუსის შესახებ დარჩება. გასაგებია და ორგანიზმი ეს ვთქვათ ამ ყველაფერს გამოიყენებს. პასუხობს ადეკვატურად. დიდი მადლობა ქალბატონო ინგა იმისთვის, რომ გამონახეთ დრო და მოგვაწერეთ ამ ყველაფერზე ასეთი ინფორმაცია საჭირო და საინტერესო. უნდა ვიყოთ იმედით, უნდა ვიყოთ პოზიტიურად, უნდა ვიყოთ არავითარ შემთხვევაში არ მივეცეთ პანიკას და ყველაფერიდან არსებობს გამოსავალი და რა თქმა უნდა აქედან გამოსავალიც იქნება. ჩვენ COVID-19-ს ყველაფერზე დავამართხებთ ძალიან მაშინ. დიდი მადლობა, გიერთებით ამ იმედსა და მოწოდებაში ნახვამდის ზიური მედის და რადიო იმედის ერთობლივი პროექტის ფარგლებში ჩვენ ვესაუბრობდით პირდაპირ ეთერში პედიატრს, მედიცინის მეცნიერებად დოქტორ ზინგა მამუჩაშვილს და რაც აქვე თემატურად მოგაწვით ინფორმაციას საქართველოს ეპიდვითარებასთან მიმართებაში, სამწუხაროდ ბოლო 24 საათში გარდაიცვალა 33 ადამიანი, ხოლო რაც შეეხება ციფრებს COVID ინფიცირებულთა, საქართველოს კორონავირუსის 3120 ახალი შემთხვევა გამოვლინდა, გამოჯანმრთელებულთა რაოდენობა კი 2358 გახლავთ. ცოტა ხნის წინ განახლდა Stop COVID-ზე ინფორმაცია. მსოფლიო თვალსაზრისით კი უკვე 51 მილიონს გაცდა ინფიცირებულთა რაოდენობა, ხოლო COVID ინფიცირებული ვოლოდიმირ ზელენსკი საავადმყოფოში გადაიყვანეს, როგორც ჩანს იზოლირებულ სივრცეში. მისი მკურნალობა ვერ გაგრძელდა და საჭირო გახდა საავადმყოფოში გადაყვანა. როგორც გითხარით, სოფლიოში უკვე 52 მილიონს გადააჭარბა ინფიცირებულთა რაოდენობამ და გართულდა ვითარება ევროპაში, განსაკუთრებით საფრანგეთში. საფრანგეთმა როიტერსის ცნობით უკვე ინფიცირებულების რაოდენობით რუსეთს გადაუსწრო და იგი სოფლიოში მეოთხე ადგილზეა. იქ COVID ინფიცირებულთა ახალი შემთხვევა საქართველოსგან განსხვავებით გამოისახება შემდეგი ციფრებით: 35,869, ეს იყო ბოლო ახალი შემთხვევა 24 საათის განმავლობაში. გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას. კვალიფიციურად დაგეგმილი და სწორაწარმართული მკურნალობა ბავშვის ჯანმრთელი მომავლის მთავარი გარანტია. ყოველ ხუთშაბათს რადიო იმედის დილის არხის პირდაპირ ეთერში თქვენს განკარგულებაში კლინიკა მზიური მედის ექიმები იქნებიან. რადიო იმედზე ჯანმრთელობაზე ზრუნვა დილიდან იწყება. ყოველ ხუთშაბათს 11-დან 12 საათამდე ჯანმრთელი დილა მზიური მედთან ერთად.